კითხვა, რას გვირჩევდით დიაბეტით დაავადებულ ადამიანებს? პირველ რიგში, ეს არის სათანადო რაოდენობის ცოცხალი წყალი, ოღონდ ცოცხალი წყალი. იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ, ჩაი რო დაგიტკბებათ, რას აკეთებთ? წყალს ამატებთ, ხო? იცოდეთ, რომ შაქრის დონის დაწევაზე ესეც სასიკეთოდ აისახება. მეორე, პერიოდულად მაინც ნაწლავების დონეზე წმენდას, იმიტომ რომ მე მქონდა პირდაპირ ეთერი ნაწლავის წმენდასთან დაკავშირებით და ვთქვი, რომ არსებობს ესეთი ტოქსინი, მერკაპტანი. ნაწლავში გროვდება და პირდაპირ ურტყავს პანკრეასს და მეორე ტიპის დიაბეტთან სერიოზული კავშირი აქვს. მე როცა ადამიანებთან წმენდას ვიწყებ, ძალიან ბევრთან დარეგულირდა შაქარი სწორედ ნაწლავის წმენდის შემდეგ. მესამე, თუნდაც ომეგა სმას მე გირჩევდით სისტემატიურად, იმიტომ რომ თქვენი სისხლძარღვები იქნება ელასტიური, ჯანსაღი და კოლაგენი მათ შორის, რომ ვენური უკმარისობა და ტროპიკული წყლული თქვენთვის არ არსებობდეს.